მსოფლიოს მილიონი ქალბატონის, სელებრიტების, ინფლუენსერებისა და მაკიაჟის არტისტებისთვის საყვარელი იტალიური კოსმეტიკური ბრენდი კიკო მილანოს ოფიციალური მაღაზია 29 მაისს ის პოინტში გაიხსნა. შესაბამისად ის ქართველი მომხმარებლისთვის უკვე ხელმისაწვდომია. Декоративული косметикис италиური бренди უკვე ის პოინტშია და ყველა მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს ესტუმროს უკვე პირველ ოფიციალურ მაღაზიას და ისარგებლოს სხვადასხვა შეთავაზებით. ამასთანავე მომხმარებელს დახვდებათ ბევრი სიურპრიზი მათ ერთ-ერთ უსაყვარლეს დეკორატიული косметикис италиურ ბრენდში კიკო მილანოში. დეკორატიული косметикис 100% დამზადებული არის ევროპაში, ხოლო 60% მათგანი კი უშუალოდ იტალიაში. კიკო მილანო 1997 წელს სტეფანო პერკასისა და მისი მამის ანტონიო პერკასის მიერ დაარსდა. მას შემდეგ კოსმეტიკის საცალო ვაჭრობის სფეროში ბრენდმა ფაქტობრივად რევოლუცია მოახდინა. ამ ეტაპზე 30 ქვეყანაში 900-ზე მეტი მაღაზია აქვს. სულ მალე კი საქართველოში მდებარე თბილისი მოლსა და სიტი მოლში საბურთალოზე მაღაზიებიც შეუერთდება. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა საქართველოში კიკო მილანოს პირველი მაღაზიის ოფიციალური გახსნა. მოხარული ვარ, რომ ქართულ ქალბატონებს ეკნება შესაძლებლობა შეიძინონ მაღალი ხარისხის იტალიური ბრენდი, რომელიც მსოფლიო ბაზარზე საუკეთესო პროდუქციას ამუშავებს. დიდი ხანია ველი თამაღაზის გახსნას, ისევე როგორც ჩვენი მომხმარებელი, ალხო კაირის ჯგუფში შემავალი რიტეილ გრუპ ჯორჯია აგრძელებს განვითარებას და კიდევ ბევრ ახალ ბრენდს პირდებით ჩვენს მომხმარებელს. კიკო მილანო არის ერთ-ერთი ბესტსელერი ევროპაში კოსმეტიკის დარგში და ვფიქრობ ძალიან დიდი პოპულარობით ისარგებლებს ჩვენს ქალბატონებში. თუ გსურთ ახალი ტენდენციების აღმოჩენა, დეკორატიული კოსმეტიკის იდეალური პროდუქტის შერჩევა თქვენი ყოველდღიურობის ან განსაკუთრებული Instagram ლუქისთვის, კიკო მილანო გამორჩეულ არჩევანს ფერთა მრავალფეროვან პალიტრას და დაუვიწყარ გამოცდილებას შემოგთავაზებთ.